ამოდის ამ ავა ტრიბუნაზე. კარგია, მაგრამ მეორე კომანდაზე თავისუფლად გადავიდეთ. სმენას დავრო. სიგარი თავისუფლოს მოხდენება აი ამ პერტილიდან. ბატონებო, აი ხო, მაგრამ სვენაზე თქვენ აქტიურად მიმდინარეობს მომზადება პრეზიდენტის ინაუგურაციის ცერემონიალისათვის. სამხედრო ძალების ფაქტიურად ყველა კომპონენტი იქნება წარმოდგენილი აღნიშნულ ცერემონიალზე. დღეს სამთავრობო კომისია უშუალოდ დაესწრო პრეზიდენტის ინაუგურაციის რეპეტიციას. ჩვენ შევთანხმდით საბოლოო დეტალებზე.